გიორგი გახარია, ყოფილი გუნდის წინააღმდეგ ექსპრემიერი შეერთებულ შტატებში სააკაშვილთან შეხვედრას დეზინფორმაციას უწოდებს და ოცნების ლიდერებს შეშინებულებად მოიხსენებს. მართლ გუნდს რიტორიკა უპასუხო და არ დაუტოვებია. უმრავლესობაში ყოფილი პრემიერისაგან, რომელმაც სააკაშვილის ინტერესების სასარგებლოდ თანამდებობა და გუნდი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს მომენტში მიატოვა, შისზე საუბარი ღიმილის მომგვრელია. საქართველოში დაბრუნების შემდეგ ექსპრემიერმა ამერიკულ ვიზიტზე პირველად ისაუბრა. გახარია სააკაშვილთან შეხვედრის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას ფეიკ ნიუს უწოდებს და ამბობს, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ალიანსი გამორიცხულია. პარტია საქართველოსთვის ლიდერი ირწმუნება, რომ ექსპრეზიდენტთან კომუნიკაცია საერთოდ არ ჰქონია. პარტია საქართველოსთვის არანაირ ალიანს ნაციონალურ მოძრაობასაც არ განიხილავს და ვერ განიხილავს. ეს არის ჩვენი პოლიტიკური პოზიცია. ოცნების დღევანდელმა ხელისუფლებამ შეთხზეს ეს ისტორია, შექმნეს რაღაც ტყუილზე დაფუძნებული ფეიკ ნიუსი. ისი არიან უბრალოდ აი დამფრთხლები და შეშინებულები, რომ სხვა გზა არ აქვთ, ტყუილებით, აი მოგონილი შეთხზული ტყუილებით ცდილობენ პოზიციები გაიმყარონ თავისივე მომხრეებში. ნუ სასაცილოა ხალხნო ეს საერთოდ არანაირი გადაკვეთა იქ არ გვქონია. გახარიას მსგავსად ურთიერთთანამშრომლობას გამორიცხავენ ნაციონალურ მოძრაობაში. რომან გოცირიძე აცხადებს, რომ თუ კი მხარეებს რეალურად შეხვედრა სურდათ, ისინი ერთ სასტუმროში არ განთავსდებოდნენ. კონსპირაციული შეხვედრა მინდოდეს და ემაში რა ქვია, მაინც და მაინც იმ სასტუმროში გავჩერდეთ და მაინც და მაინც იმ სართულზე, სადაც ნაციონალური მოძრაობის დელეგაცია არის დაბანაკებული, ასე ვთქვათ, ორი კვირით ადრე. და გახარიას განცხადება, რომ თურმე ის სამომავლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან რაღაც ალიანს არ შეკრავს, ეს სასაცილოა, ერთი ვისუნდა მასთან ალიანსის შეკრება. პოლიტიკურ შიშზე გახარიას მხრიდან საუბარი უხერხულია მართველი გუნდისთვის. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პრემიერი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან დღეს პასუხისგებლობას გაექცა. უმრავლესობაში მიაჩნიათ, რომ გახარიას ქმედებები და ამერიკაში განვითარებული მოვლენები აღვივებს ეჭვს, რომ გახარია სააკაშვილი უნისონში მოქმედებენ. შეშინებულზე საუბარი მის მხრიდან ჩვენთან დამოკიდებულებაში ცოტა უხერხულია, ეს ერთი. მეორე, ფეიკ ნიუსი როგორ არის ის, რომ ერთი და იგივე სასტუმროში ნიუ-იორკში ჩაფრენილი ექსპრეზიდენტი აღმოჩნდა ვაშინგტონში, სალომე სამადაშვილი, რომელიც აღმოჩნდა იგივე სასტუმროში, კადრებია დაფიქსირებული, და გიორგი გახარია აღმოჩნდა იგივე სასტუმროში, თან დასაწყისში იძახდნენ, რომ იგი ამ სასტუმროში არ იმყოფებაო საერთოდ. ძალიან ბევრი დამთხევა გვაქვს ბატონი გახარიას შემთხვევაში, 2-3 დღე, რომელიც სამწუხაროდ პირდაპირ ემთხვეოდა ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს იმ ქალაქში, სადაც ათასობით სასტუმროა მაინდამაინც დაემთხვა, რომ ერთ სასტუმროში აღმოჩნდნენ ის და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ასევე ეს დაემთხვა, რომ კადრს მიღმა ახლოს მდებარეობდა ასევე ოპოზიციის წარმომადგენელი. ამდენი დამთხევა უბრალოდ მისტიკაა, სხვა ახსნა ამას არ აქვს. შესაბამისად სამწუხაროდ ყველა გზა მიდის ნაციონალური მოძრაობისკენ. გახარია ვაშინგტონიდან რამდენიმე დღის წინ დაბრუნდა. გასულ კვირას ქრონიკამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ის და სააკაშვილი ერთსა და იმავე სასტუმროში იმყოფებოდნენ. გაქცეული ექსპრეზიდენტის და გადამდგარი პრემიერის კონსპირაციული შეხვედრის გამო გახარიას პარტია ოფისის გარეშე დარჩა ბათუმში. მეპატრონემ პროტესტის ნიშნად ხელშეკრულება შეწყვიტა. დღეს პარტია საქართველოსთვის რეგიონული ოფისი შიდა ქართლში, გორში გაიხსნა.